როგორ ხართ? დილა, დილა. აუ, ნუ მიგზავნით, ვერავის ვერ ჩაგრთავთ. მეც მიყვარს. მოკლედ ბავშვებო, ძალიან დავიღალე. დღეს დილიდან მქონდა გადაღება. ეხლა მივდივარ წამწამებზე, მერე უნდა წავიდე ფრჩხილებზე. ძალიან მიზარებო ყველაფერი. 2 საათი მეძინა მარტო. ისე ცუდად ვარ. არც ყავა დამილევია, არაფერი. ოი, რა საყვარელი ხარ. ოსტრი მივუტანე კი, მაგრამ რა ვიცი აბა. ნიკა, მარაო წამწამები, ხო. ვიცი რომ არაო, მაგრამ ხოლ ანუ იმხელა ძალიან დიდს აღარ გავიკეთებ, ანუ ხო გავიკეთებ პატარას რა, ისე რომ ლამაზად იყოს რა. ძალიან ბევრი საქმე მაქვს, ფოტოსესიები დავგეგმე. მალე ძალიან ლამაზ ფოტოებს იხილავთ. ნამდვილი მარიამი ხარ? ფეიკი ვარ, ფეიკი. ანუ შენ ეგ როგორ შეგეშალა? რატო გეძინა 2 საათიო? სტრიმს ვუყურებდი, ალბათ 7 საათამდე. სანამ არ დაიძინეს. რაღაცნაირად ესე ჩავჯექი რა. რატომ იბლოკავენ ლაივს, არ ვაკეთებ არაფერს. იმდენი იფიცა, იმდენი პირობა მექნება, რომ როგორ რა პროექტში დაბრუნებაზე გუშინ უკვე ვილაპარაკე ლაივში. ანუ ეს არის თვითონ როგორც გადაწყვეტავენ, ეს ჩემზე არ არის რომ მე მინდა და დავბრუნდე და არ მინდა და არ დავბრუნდები. ზოგადად სტუმრის სტატუსით აბრუნებენ ხოლმე, როგორც ვიცი, ნუ არ ვიცი, ნუ სიმართლე გითხრათ, სურვილი არ მაქვს მე პროექტში დაბრუნების, ხო, ცვლის გამოვედი რაიმე. მე არ ვიცოდი სად მივდიოდი. ანუ მართლა არ ვიცოდი სად მივდიოდი და არ მეგონა თუ ეგეთი სიტუაცია იქნებოდა. ეპილაციაზე იყავი, ხო, ეპილაციაც გავიკეთე ძლივს, ღმერთო. სტრიმებზე ვინც მიყურებდით, სულ წუწუნებდი, რომ აი მე ეპილაციაც არ გამიკეთებია, არც წამწამი, არც ფრჩხილი, არც ის არ. საშინელებაა ორი თვე რო ესე გამოკეტილი ხარ და თავსაც ვერ უვლი რა. ჩემთვის ყოველთვის პრიორიტეტი იყო, რომ მქონოდა ფორმაში წამწამები, თმები, ფრჩხილები, ყველაფერი საერთოდ, ეს ეპილაცია გაკეთებული, ანუ ქალები მიხვდებით რასაც ვამბობ რა და პროექტში რო ხარ და ვერაფერს ვერ აკეთებ. მაშინ დაგჭამს. შეგერბოსო, მადლობა. ჭამეთ და მარტო ესე მიგონია. წვეულებაზე და ლაივზე მიხვალ, არ მგონია, წვეულებაზე არ მინდა, იმიტომ რომ მუზების ფართი რო არის, რა ვიცი, რაღაცა ჩაიშლებათ, ხუთი კაცი მივა, მეტი არა და მე დამაბრალებენ მერე რომ აი მარი მოვიდა და ჩაშალაო, ანუ მაგ გოიმების ფართზე მე არ მინდა მართლა რა. თან ეხლა თვითონაც არ აქვს სურვილი რომ მივიდე და ეხლა მაგათ ფართიზე რატო უნდა მივიდე, პატივს ვცემ მათ გადაწყვეტილებას და არ მივალ. ჩემი ფართი რო იყოს და რო არ მინდოდეს რომ მუზები მოსულიყვნენ, რავი, იმედია რომ ისინი თვითონაც იქნებ მოიქცეოდნენ და რადგან პატივს ვცემ მე მათ აზრს და არ უნდათ მათ ფართიზე რომ მე ვიყო, არ მივალ შესაბამისად. ლაივზე კიდე აუცილებლად ვიქნებ. ჩემი არა, არა, ეხლა ბოლოს რა უთხარ ჩატ-ჯიპიტის მეკითხები, საიდან აი, 40 წლის რო მეგონა და 60 წლის რო ძალიან დებილობა ფართი იქნება. ნუ არ ვიცი, წინაზე ეხლა რვა კაცი იყო თუ რაღაც და 20 წუთში მორჩა და ანუ მუზების ფართს რო თავი დავანებოთ ხალხო, ანუ მეზარება ხო გამზადება, მოწესრიგდი, ის გაიკეთე, ეს გაიკეთე, კაბა იყიდე, რაღაცა იქ წადი, აქ წამოდი, ანუ და მერე რაღაც რის გამო რომ 20 წუთი ვიყო შიგნით და მერე მათი ფართი დასრულებლად გამოაცხადონ და წავიდე. ხა და მე უთხარ ნუ წერ ანუ ეს აღმოჩნდი უცობად და მადლი სასწავლში რა. სადაა? ნიკას ფართიზე ხომ იხვალო? ჩემო კარგებო, ნიკას ბოსს არავინ არ გახდის. ნუ მე ასე ვფიქრობ და ხუთჯერ მივეცი მწვანე დროშა ისე მინდოდა ნიკა ბოსი გამხდარიყო, მაგრამ არ ვიცი თუ გახდება და ფართის დაგეგმავს, რა თქმა უნდა მივალ. გავახდი ეგრევე. სტრიმზე რა ხდება დღეს არ მიყურებია. რაღაცეები ვნახე. ოსტრშიო რაღაცეებიო ჩაყარაო, მუზები და ლელო ლაპარაკობდნენ ხალხო. ანუ შოკი მივიღე სტრიმი რომ ვნახე ხალხო, რეებს კადრულობთ უკვე. რა დონეზე გაბოროდით ასე ძალიან? ოსტრში რა უნდა ჩამეყარა ხალხო? ანუ სიტყვებს დაუკვირდით, ცოტა რეებს ლაპარაკობთ და რეებს იძახით, რეებს კადრულობთ, უკვე სახეები გაქვთ დაკარგული. რა ოსტში რამე ჩავყარე, ანუ არ გიტყდებათ და არ გრცხვენიათ მაინც, ანუ ჩემ ადმინისტრატორებთან ერთად გავაკეთეთ ან ანუ ჩემთან იყვნენ ამოსულები, ანუ ძალიან სირცხვილია უბრალოდ, ყველაფერს კადრულობენ უკვე, ყველაფერი იკადრეს უკადრებლები მართლა, ყოველ დღე იმს კადრულობენ, ჯერ ხო სტრიმში, ანუ 24/7-ზე ჩემზე ლაპარაკობენ და ჩემზე არის ყველაფერი. აქედან დინამიკაში უნდა ეგ არ ვუთხარი, მაგრამ არაფერი არ არის, რომ და მაინც კიდე მე და მაინც რაც დააკელე, ეგეც უნდა გეგინები. მე მეგონა ხვირაზე ვიყავი და ეხლა ყველაფერი ჯავახაზე მიდის, ვიცი, აი ეგრე მოდიოდა ყველაფერი ჩემზე. თუ რა შვებია? ლაივი როდის არისო? პარასკევს. ასე რომ მუზებთან ჩადაქალდა, ნუ არ ვიცი, ხო სტრიმებს უფრო ვუყურებ ნიკას მომენტებს, დანარჩენებს ვახვევ რა, არ მაინტერესებს და არ ვიცი ვინ რა ვინ ვისთან ჩადაქალდა, ვინ ვისთან ძმაკაცობს, ანუ რაღაცებს ვუყურებ, რაღაცებს არა, ნუ ანასტასიას გადაწყვეტილებაა ეგ, მე რატო უნდა ჩავერიო? არ არის კაიო, მე ზოგადად არ მიყვარს სხვის ცხოვრების ჩარევა. მაგაზე მაქვს გაჭედილი სულ, რომ რატო ერევით ჩემ ცხოვრებაში, ვის რა უფლება გაქვთ, ხო? აუთსაიდერები მგონია, ნუ ჯავახა რო იქნება ყველა ვარიანტში ეგ უეჭველი ვფიქრობ, რო დასვავენ. ჯავახა, ლორენცო და ან ლაშა, ან ანასტასია. მე ესე ვფიქრობ. საერთოდ სკოლის დროს ხო, მაგრამ მადლობა. აი, ვეცდები, ვეცდები. ბავშვებო, ტელეფონი მაქვს 4%-ზე ხალხო, უნდა წავიდეს სასწრაფო წესით და მერე გამოვალ ლაივში. ეხლა ვნახე რომ მიჯდება, ანუ.